მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ეს არის ნათელმხილველის ტარო ასე თემაზე. რას გთავაზობთ სამყარო? რას ხედავთ? რას ვერ ხედავთ? ზოგჯერ ხდება ხოლმე ისე, რომ სამყარო რაღაცას გთავაზობს, რაღაც პერსპექტივა იშლება ჩვენს თვალწინ, მაგრამ ვერ ვხედავთ, ვერ ვამჩნევთ და მივდივართ მაინც ჩვენი კურსით. ვნახოთ აბა რა არის ის, რასაც გთავაზობთ თქვენ სამყარო და თქვენ მაინც თქვენი გზა აღირჩევიათ. შევხედოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვინც ასე ვთქვათ დაკარგულია, თითქოს გრძნობს, რომ რაღაცნაირად დაიკარგა, დაბნეულია, დაკარგული კი არა, დაბნეულია. რა გზას დაადგეს, დაადგა ამ გზას და არაფერი არ მოუტანა, დაადგა იმ გზას, არაფერი არ მოუტანა. მაშინ რა გზით უნდა იაროთ, ხო? ისმის კითხვა, რა გზით? სამხრეთ მაგაშია, რომ თავიდან ვერ ვაცდება ადამიანი რაღაც თავის გზას, მიდის მერე იმ მცდარი გზით. და ამიტომ თქვენ უნდა მონახოთ თქვენი გზა. რომელი გზაც გაწვალებთ, რომელი გზაც არის ბარიერებით სავს, ეს არ არის თქვენი გზა. უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი გზა. უნდა აირჩიოთ თქვენი, თქვენი, აი რომ სადაც ჰარმონიულად იგრძნობთ თავს, ის არის თქვენი გზა. ვნახოთ სამყარო რას გთავაზობთ და რას ვერ ხედავთ. და პირველ რიგში მოდით დავსვათ, შეგითხოთ, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის საჯარო გაშლა, ეს ხომ პერსონალური არ არის, ამიტომ მე გარანტიას ვერ ვიძლევ, რომ თქვენ ახლა ვინც მიყურებთ, რომ თქვენზე ასრულდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც რეზონირდება. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? როგორ ხედავთ თქვენ? ხედავთ ემოციებში. ემოციებში და თანაც თქვენი მიზანი გაქვთ იცით დასახული, მაგრამ როგორ მიაღწიოთ თქვენ ამ მიზანს? იმ დროს, როცა რაღაცნაირად აქტივობა არ ჩანს თქვენი, რაღაც მიზანი, სურვილი გაქვთ, სურვილი, მაგრამ ნახეთ, უმოქმედოდ ხართ. ეს ეხება როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. აქ არ უსვამ ხაზს, რომლისთვის არის ეს, ქალისთვის თუ კაცისთვის. თქვენი ემოციები ჩანს. ემოციები, მე მგონი, უფრო სიყვარულთან დაკავშირებული და აგრეთვე აი სურვილი და ვნახოთ აბა თქვენი სურვილი საით მიდის. ვის ახ სიყვარული, რა თქმა უნდა, სიყვარული და ნახეთ რა ხდება, აი თქვენი ემოციები, რომელიც გამომდინარეობს აი ამ დამსხვრეული გულიდან, ანუ ცალმხრივი სიყვარული. ხედავთ ხო? ესე იგი, თქვენი არ არის რა, ეს პარტნიორი არ გეკუთვნით თქვენ, როცა იდეალური ურთიერთობა, როცა აი წყვილები ერთმანეთს შეეფერებიან სულიერად, ფიზიკურად, აი ყველანაირად, იქ არის ჰარმონია, იქ არის სრული ჰარმონია. როცა ტოქსიური ურთიერთობა, როცა გრძნობთ, რომ რაღაცა უამრავი პრობლემები მოაქვს ამ თქვენს პარტნიორს, ესე იგი, ეს არ არის თქვენი, ხო, უნდა მიხვდეთ რა და გახვიდეთ, ან დაამთავროთ ეს ურთიერთობა. აბა შევხედოთ ერთი, როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში. როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში? ეს არის, ნახეთ, ეს არის, ნუ თქვენ გრძნობთ თავს ძალიან კარგად, მაგრამ ეს არის ცალმხრივი. იმიტომ რომ, ნახეთ, შეიძლება ეს ადამიანი თქვენ არ გამჩნევინებთ, თუ როგორ გითხრათ, არამჟღავნებს, არამჟღავნებს, მაგრამ აქ არის ადგილი, აქ აქვს ადგილი ორგულობას. ეს არის ორ ფლანგზე, ასე ვთქვათ, გაჭრილი ადამიანი ორ ადამიანზე რომ მუშაობს. გრძნობები, გრძნობები სფერო არის გაყოფილი ორ ნაწილად, ერთი და მეორე. აბა ვნახოთ ახლა რა ხდება თქვენთან, როგორ გრძნობს თავს. თქვენთან როგორ გრძნობს თავს? აი, ნახეთ, რასაც თქვენ ხედავთ, ეს არ არის მისი ნამდვილი სახე. ნამდვილი სახე არის ეს, ქვედა. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, რომელიც გეუბნებათ თქვენ, რომ მენდე მე ვარ ის შენი ერთადერთი სიყვარული, რომელიც გინდა რომ იყოს. მე ვარ
მე ვარ განუმეორებელი, მაგრამ არ არის მასე. ეს ადამიანი ჩემო კარგო თამაშობს და ასე შემდეგ. ალბი გრძნობები. ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენი ნერვიულობა ჩანს, აი შეხედეთ, ემოციური გარღვევა. რაღაცა კითხვის ნიშნები წარმოიშვა თქვენში, რაღაცა არ გასვენებთ და აი ეს არის ზუსტად, აი ეს არის ხმლების ტულზი. ხმლების ტულზი, ეს არის ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ფიქრი, ათასი აზრები, ათასი კითხვის ნიშნები და ასე შემდეგ. თქვენ ფიქრობთ კონკრეტულ პიროვნებაზე, კონკრეტულ პარტნიორზე, რომ ნუ რაღაცა ეჭვები გაქვთ. აბა ვნახოთ რა ეჭვებია ეს. რა ეჭვებია და სადამდე მიდის ეს ურთიერთობა. სადამდე მიდის ეს ურთიერთობა. ხო, აი არ იცით როგორ მოიქცეთ. რა თუნდა ამას ცოდნა ვერ გადაგიწყვეტიათ, რომელ გზას დაადგეთ, ხო? აი პიროვნება, ნუ ეს არის უფრო ქალბატონებისთვის. აი ეს პიროვნება, რომელიც არის მაგის სახით წარმოდგენილი, რომელიც ასე ვთქვათ, შეგაყვარათ თავი და აი ეს მოსწონს, აი ეს პროცესი მოსწონს, როგორ უყვართ, როგორ უყვარდებათ და როგორ აყვარებს თავს აი ეს პროცესი რაღაცა. ეს მართლაც მაგარი პროცესია, რა თქმა უნდა, მამაკაცის მხრიდან ეს არის გადასარევი, პირდაპირ ისეთი ხაფანგი, რომ რა ვიცი, რომ შეუძლია ნებისმიერ ქალს შეაყვაროს თავი. ეს არის უნარები, უნარჩვევები, ასე ვთქვათ, აი ამ სფეროში, რომ ნებისმიერ ქალს შეაყვაროს თავი. ვნახოთ, აბა ნუ ნებისმიერს არა, ეხლა თუ ჭკვიანია ქალი და თუ გამოცდილია, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებს რომ შეაყვაროს თავი. ვნახოთ, აბა თქვენი ერთად ყოფნა მომავალში როგორ ჩანს. თქვენი ერთად ყოფნა მომავალში როგორ ჩანს. რაზე ვსაუბრობთ, ესე იგი, რას გთავაზობთ სამყარო და ნამდვილად იმ გზით მიდიხართ თუ არა, რომელი გზაც არის თქვენი. ნახოთ. აი, ხო ხედავთ, ეს არ არის თქვენი პარტნიორი. თქვენ ხედავთ, როგორ მიიპარება ეს გრძნობები. თვალსა და ხელშორის ხედავთ ამ ყველაფერს, რომ მიიპარება ეს გრძნობები. ესე იგი, დასკვნა აქედან. აი, ნახეთ ეს პარტნიორი კიდე. ამ პიროვნებას აი საერთოდ არ ადარდებს თქვენი გრძნობები, თქვენი ცრემლები, თქვენი ფიქრები. მიდის და არის რა, ხან არის თქვენთან, ხან გამოჩნდება, ხან დაიკარგება და ასე შემდეგ. არ ადარდებს საერთოდ. როცა დაიკარგება ხოლმე, არ არის გამორიცხული, რომ მაგ დროს სხვასთან იყოს. ესეც გაითვალისწინეთ. აბა ვნახოთ ერთი, ნამდვილად ეს გზა თქვენია? ეს გზა როგორ ხედავს ტარო ამ გზას? ნუ ნამდვილად თქვენია თუ არა? აბა ვნახოთ. ხო, ეს ნახეთ, ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა თქვენთან მიმართებაში, ნუ როგორც დაოჯახების წინაპირობა. აი ნახეთ, იყო სხვათაშორის ამაზე საუბარი, მაგრამ მისი მხრიდან აი ამ თემაზე საუბარი იყო მხოლოდ თქვენი, როგორც თქვენი მამებელი, აი ესე თქვენი დამამშვიდებელი, რომ ას უნდოდა თქვენთან დაოჯახება, შვილები, ჰარმონია, ბრწყინვალება, ოჯახი და ასე შემდეგ. არ გეუბნებოდათ, რომ გავისერნებთ ისე ქალაქ გარეთ ერთად და ასე შემდეგ, მთელი ოჯახი. ნუ დაპირებების ბუკეტი, ხო? აი ახლა კი ნახეთ რა ჩანს. ახლა უკვე თქვენ იკავებთ თავს, უკვე იმიტომ, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები ამოვიდა. მოკლედ, ეს არ არის ის გზა, რა გზასაც თქვენ გთავაზობთ სამყარო. თუმცა რა გზას გაიარეთ ამ პიროვნებასთან, ესეც სამყაროდან არის დაშვებული, ასე ვთქვათ, თქვენთვის, რომ ისწავლოთ ჭკუა და მიიღოთ გამოცდილება. აბა ვნახოთ თქვენი ნამდვილი, თქვენი გზა როგორია. ნამდვილი თქვენი გზა და რა ჩანს ამ გზაზე. ნამდვილი თქვენი გზა. ეხლა ნახეთ რა ხდება ამ ძველი გზიდან გადასვლა თქვენს კურსზე. ცოტა არ იყოს, გაგიძნელდებათ. რატომ? იმიტომ რომ ჯერ ერთი
განსაცდელი ჩანს აქ თქვენი ნერვიულობა, იმიტომ რომ ის ურთიერთობა რომ თავდება, ეხლა ხო უნდა გამოხატოთ, ხო უნდა დაიწყოს ნერვიულობა, ხო? ეს ბუნებრივია, ბუნებრივი განცდებია. მიდის პარტნიორი თქვენგან, აბა არ უნდა ინერვიულოთ? რა თქმა უნდა, ერთი ორი კარგი ორსაათიანი ან მთელი დღიანი ცრემლები და ვсё. მოკლედ, ეს მთავრდება, ეს ურთიერთობა ასეთნაირად, ეს არის შესანიშნავი გამოცდა თქვენთვის, რომ თქვენ დაინახავთ ბევრ რამეს, თქვენს უნებისყოფობას, თქვენს ამჩატებას, იმპიროვნების ვერაგობას, იმპიროვნების არარაობას და ასე შემდეგ. აი ნახეთ, მერე ცალკე ჩანს უკვე, ცალკე ჩანხართ თქვენ უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული და ფიქრობთ, რომ აი რა გზა ავირჩიო. აი ეს უკვე ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანის, როცა ფიქრობ, თითქოს გაგინათდათ გონება, რაღაცნაირად გასხივოსნებული ხართ, ხო? ფიქრობთ, რომ ეს არ იყო ის გზა, რა გზითაც მე უნდა მევლო, მე სხვა რამე მჭირდება, დიახაც სხვა. აბა ვნახოთ, რა არის ის სხვა, რაც გჭირდებათ თქვენ, რა გზასაც უნდა დაადგეთ. ნახოთ. Ну, кайхнис фикрис мере. Фикровт, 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 фикровт. Раткма онда цертილს დაусვალთ აი ამ შეცდომებს, ჩანს. ზურგს აქცევთ ამ პიროვნებას, მთლიანად 180 გრადუსით შეტრიალებული ხართ და მომავალი. მომავალი, ნახეთ, სამყარო თქვენ გიგზავნით სამაგიეროდ ბონუსებს, წარმატებას, წარმატებას სამსახურში, წარმატებას ფინანსურად, ჩანს ღვთის მადლი, ჩანს წარმატების. აბა, ნახეთ, როგორი არგანები ამოვიდა მომავლიდან, შეხედეთ. აი, მომავლიდან. თავარია რომ თქვენ მშვიდობიანად დატოვოთ ეს წარსული და გაიხედოთ წინ. და წინ კი აი ესეთი რაღაცები გელოდებათ. ეს ინფორმაცია არის როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის, რომლებიც გონს მოეგებიან დროულად, მათთვის გაიხსნება აი ესეთი კარები. კარიერული წარმატება, ფინანსური, მატერიალური სიკეთეები. აი ესე. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსათვის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შემდეგი ვიდეო ჩაიწერება აი ამ ტაროთი, ამ ტაროს გავშლით. ასე რომ, დარჩით ჩემს არხზე, გამოიწერეთ, ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩემ ტელეფონის ნომერს 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.